შენი შე შენი საფარ ბუჩკი ხო? გამოდი, გამოდი. ბუჩკი, ბუჩკი რა სახელია? რატო? ბუჩკი, ა? აა, ეს მაგარია ის რაღაც ტელევიზორი რაღაცა. ხალხთან იქით აქეთ გაცინება. მაგრამ ყველაფერს რო თავისი ადგილი დრო და ხალხი აქვს, არა ხო, არის შენობთენი. რა ვიცი, მაო. პირველ რიგში გაგეცნობი ზურამ ქვია მე. აი ხა გიორგი. შენი სახელი გიორგი, ხო? აბა ბუჩკი თუ ჩიჩილაკი თუ ეგ რა არის? აა ეს როგორ გაგეცნობს? ბუჩკი? აა შეიძლება ჩიჩილაკი რაღაც ისე. ხო. აა რა უნდა გითხრა ხა ჩემო კარგო შენ? ბუჩკარი. ბუჩკი. არა, არა, ერთი წამი, ერთი წამი, ისა რა გეჩქარება, ხა გეჩქარება. სალაპარაკო მაქვს გესაუბრები აქ. ისმე ძმა. ხო, ხო, ანუ ამას წინ რა, რამდენიმე დღის წინ. ჩემს მეგობარ გოგოს შენთან, შენ ისეთი რაღაც გაუკეთე, რომ არიყო რა. ასეთი რაღაც გასაკეთებელი ხა შემპონში. დადიხარ კი ბაზარი არ არის რაღაც შემპონში, შენი ცხოვრება გაქვს რაღაც ჩიჩილაკი, ბუჩკი დადიხარ აკეთებ რაღაცებს. მაგრამ იმ გოგოსთან ხო ზედმეტი მოგივიდა. რამდენიმე დღის წინ იყო რუსთავოზე ქონა გადაღება, ხო 3-4 დღის წინ ხო იყო ეს. და ეთერშიც იყო ძმაო ეგ გასული, ისეთი რომ არიყო და ამოიღე ეგეთერიდან ვაფშე და კომპიუტერიდან წაშალე. ხო და ეს გაიხსენე, გაიხსენე 3-4 დღის წინ სუსტი გოგოა რა. ეგრევე ვერ გავიხსენებ, ეს გადაცემაა მეგობარო ეს. ანუ გადაცემა არის, მაგრამ ვიღაცას შეურაცხყოფები და რაღაც ისეთები მის გარეშე არ უნდა გააკეთო რა. იმ გოგომ ერთი წამი ძმო დამაცადე. იმ გოგომ ხო გითხრა შენ რომ არაო? რატო ყვირი ხე? რატო? რა თუ საჭირო იქნება ვიყვირე კი და მეცაც გავაკეთე დამაცადე შენ რა ეს საუბარია. ხო? ანუ გასაგებია. ო ესე ჯობი არა თუ ვერ გავიდე. არის ეთქობა საყვირელი რა, ისეთი რაღაც გააკეთე არისო გასაგებია. რა? რა არის აყვირები? ის რო რაც გააკეთე, რო? რა რა გადაცემა. ხო, იმ გოგო ხო გითხრა რომ არ გადაიყო, გაიხსენე შენ ხა იგი ის. როგორ გადაიყო რომ მე ყველა შეუძლებდი ხოლმე რომ ფარული კამერა. ხო და ხო გითხრა არ გაუშვა რა? არის ხა. ხო, ალბეთ პროდიუსერთან შეათანხმებით. პროდიუსერთან იქვე გითხრა ძმაო შენ. ხო, არ ხარ ხო? ანუ ეხა გეტყვი რა, ძალიან მარტივად რა, ისე გელაპარაკები ძიგრულად რა. უჩკი ძმა. გასაგებია, მაგრამ ეხლა მოდიხარ და მეუბნები რაღაცა. მოდიხარ, მოსასვლელი ვარ და იმიტომ მოვდივარ ერთი წამი. რა ხალხი მელოდება და ჩამოსული ვარ მარტო აქ შეთას სალაპარაკოთ რომ მინა წნარად მოვაგვარო რა. არ გინდა წნარად საუბარი და მოვაგვარო. მოგვარება საქმე ის. წნარად მოლაპარაკება უბრალოდ ვერ ხვდები რა რა. რას ვერ ხვდები? ანუ იმას გაგაგებინო, მიგახვედრო რა გინდა? ხელი გამიშვი. არა, გინდა მიგახვედრო, რას ქვია ხელი გაგიშვი? არა, ერთი წუთი ჯერ რატო ესე რა. აბა რა გინდა წნარად გელაპარაკები და კიდე აქ მიძებავს აბა საუბარს? კაჩი, ვაფშე ვერ გავიგე რა, რა ვერ გაიგე, ხო, რა ვერ გაიგე მითხარ, რა ვერ გაიგე მითხარი? ვიღაც ხალხი რა რა პონტია. ხალხი ნაკლებად მაინტერესებს, მე გეუბნები იმ გოგოზე რა. იმ გოგომ გითხრა რომ არ მაჩვენე, არ გაუშვაო ჩემი კადრი ტელევიზორშიო და აჩვენე. ხო, მაგრამ მე ეგ ფარული კამერა როგორია? მერე რა, ძმო, ფარული კამერა ხო ბაზარი რა, შედი და იტინგიცე და რამდენი რაც გინდა ისაკეთე რა იმ ტელევიზიაში. ხო, შენ იმ პროვია თავპირი, რო.
გოგორა შუაში მე გოგოს რაღაცა უთხარი და რაღაცა და ის გეთერში გავიდა მე ვთქვი კიდე ის რომ ფარული კამერა და ეგ რა ანუ რა შუაში ხო ჩემო კარგო ხო უთხარი გოგოს რომ ფარული კამერაა არა არა ერთსავი ერთსავი არა ხელი გაწიე თუ ისე თუ გინდა რომ არა არ უნდა მას რაღაცაობარიო არა ხელი გამიშ თუ გინდა რომ ისე ვილაპარაკოთ ვილაპარაკოთ და ესე რაღაცა შენ გინდა ესე რომ კარგად ვილაპარაკი ხო და ნამაცა კარგად ვილაპარაკი ასკრია ვერ გავიგე აი როგორც გელაპარაკებ ეს არის ხა ამ სიტუაციაში ეს კარგად საუბარია გაიგე და სხვა სიტუაციაში რა არის? გინდა სხვა სიტუაცია? ხელი ერთი წუთი ძმო, ხელი გამიშვი. ხელი გამიშვი ერთი წუთი. გაჩი რა პონტია რომ მოდიხარ და ეს მაგ რაღაცეებს მოსასვლელი ვარ, ბიჭო, მოსასვლელი. ხო რა თუ სხვანაირად რა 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 სხვანაირი რა? გინდა სხვანაირად? გაჩი მინდა სხვანაირად? აბა რა არის ბიჭო, რა დაგევაპარაკები? არ უნდა გაგეკეთებინა ესეთი რაღაც, ბიჭო. მე მუქრები? ერთი წამი რა. მოიცა, მოიცა საწახვილი ერთი წამი რა. ფოგიკუ ხო არა ბიჭო არა არა მე თვითონ მოუგარ ვათერ კლასი ბიჭო არა ჩამახვიე ხო ეს ხო ის თუ ესე რაღაცა ისე რაღაც მაინც და მაინც გონორი და რაღაც ისეთი ბაზარია შეხვდეთ ხვალ და ვილაპარაკოთ მაგრამ და ეხა რა არ მოგწონს მომწონს რა აზრი ვერ გავიგე ხლა ის რომ შენ რაღაც ეხა მე ეხა ეხა ჩამო მე არავის არ დამირკე დარეკეს ერთი წამი მე მუქრები და მაშინებ თუ ერთი წამი ჩემო კარგო არა არა არ გემუქრები ხელი გაწიე არ გემუქრები არა შენი ხელი შეხა თუ რამე არა ბიჭო ღმერთმა დაგიფაროს ე ღმერთმა დაგიფაროს ჯერ რომ მე მელაპარაკე თუ გინდა მელაპარაკე ხო და გელაპარაკები და რამაცადე ერთი შენ ეხლა წამომყვები და იმ გოგოს ხო პირადად მოუხდი ხო რა ბოდიში ვისკაზე უნდა მოუყარე? აი რას გააკეთე? შენი საქციელის გამო მოხდი იმ გოგოს პირად ბოდი. ნუ რა, რომ ფარული კამერა და გიხრა გოგომ რა, გოგომ გიხრა რა, თხოვა რომ არა თქო რა, არ არისო აუცილებელი, მიქმედეს უფხარი რომ ფარული კამერაა და გიხრა ის დედა არ დადოვო ხო და მაინც დადედო. რამდენი წლის ხარ? რამიშნე 40-ის. 40-ის ხარ? 41-ის რო გახდები ფეხები არავის მოწმე რა. მეუძლელები და ეგრია ბიჭო, ღირსი ხარ თუ ღირსი ხარ ბიჭო შენ? ხელი გამიშვი. ხელი გამიშვი, ჩაგტენი და ხელი ერთი წამი. ხელი გაძელო. რა, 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 დამერე ერთი წამია ეგ იყავი კაცო. ერთი წამი გაჩერდია ეგო. ოგიკუს. ხო. ბიჭო, აქ ვარ და ჩამოდით რა იგი, ეგრევე ტელევიზიასთან ვარ. მოეცადეს და რეკავი ერთი წამი. ჩამოდი, ჩამოდი. ჩამოდი ეგრევე ძმა, მოდი. აი ხა მოდის ძმაო, აი იმ გოგოს ძმაა რა. მარტო ძმა ჩამოვა აქ რა. მარტო ძმა ჩამოვა და სასტავი ზევით გეოდება, მაგრამ შენ ხო, აი მაგის გამო ხო, მაგრა დაგერხებო. წყარი საუბარი ხო არ გინდოდა, ბიჭო. ხო არ გინდოდა წყარი საუბარი, თო. წამოდი, უნდა წაგიყვანო. ხელი გაწიე, ბიჭო. ხელი გაწიე, მე მუქრები, ბიჭო, თუ რა ვერ გავიგე რა. გემუქრები და მეც საწვიზო, ამ და ციცნობ შენ. ამ და ციცნობ შენ. აბუჟი. დაგი. მოდი ძმა. მოდი სადგანს ვიხარ, მოდი ბიჭო. ნახევარ თვილის ვაჭი ეს ფაიტერი და ეს ფრიტ ბუჩკი გაება. ბიჭო, რა გაკეთე? არა ბიჭო, მე კი მართლა რაღაც არ არის ყველაფერი. არ მინდა, არ მიდივარ. არ მინდა, კარგად იყავი. ბუჩკი სამსახურიდან მიდის ხალხო. აი ეს მე ვინ ვარ ისე აი ფრიტ ბუჩკი მი ბიჭო ბუჩი ბუჩი რაღაცას მივხვდი რა აბა რაღაცერია გულზე რაღაცას მივხვდი მაგრამ ერთი იქნებ მართლა დაარი და პეტი ფანია და თან ეხა იდეა შეგვიმნა მოხსნა მაგრამ არა უშესვაო რა ნამდვილად თავარია ვინ იქნება შემდეგი მე როგორც იქნა ადამიანებო გავები აბა რა გეგონა რომ მაკეტია და შევიდა რომ აპორტიანი მაგრამ საფირზე უფრო მაგარ გავიბავდი შენ ნახე ხო შენ ნახე